პრობლემა ის არის, რომ აი სოფლის ზედ სოფელზე გამოდის ახლოს. მანდა გვაქვს თუ რამე მოყავს კარტოფილი, ისე რაღაცას მწვანე წესს, სულ აი სოფლის ქით აქეთ, სოფლის აქეთ არაფერი არ არის. სულ სოფლის ქით გვაქვს ნაკვეთები მაგაზე. ზედ მაგაზე გამოდის ეგ მავთულები და ჯერ რო ვერაფერს ვეღარ მოიყვანთ და მერე კიდე სიცოცხლისთვის არისო ძალიან დამაზიანებელი. ხო, და ამიტომ არ გვინდა, კაცო, აქ დავბერდით, მკვდარი აგვისაფლავია. ისეთ გაჭირებაში ვცხოვრობდით, აი ზვავები, წყალი გადმოვარდებოდა, მთელს ამბავში ვიყავით, არცად არ წავსულათ და ეხლა ამ ძაბვის გულით უნდა ავსახლდე, სადღაც უნდა გავიქცე, არ წავალ. სულ ყველა უარს არის, ყველა არც ერთი კაცი არ არის, რომ თანახმა იყოს. არ გავუშვებთ, ჩვენ არ გავატარებინებთ მაგას. შეიძლება აი ეგ მკვლელობა მოხდეს. მარტო ჩვენ კი არა ვართ ეხლა, თუ ჩვენამდე მოვლენ იმის იქით, აი ახალციხია სოფელი არც ზენ უშვებენ. სნოა კიდე მაგის იქითა არც იქიდან უშვებენ. ჩვენ აი ერთად გავალთ, ისე კი არა რომ სანამ აქ მოვლენ. აქამდე არ მოატანინებთ, იქ გავალთ ჩვენც. არავინ არ გვეკითხება, აი მოვიდნენ ვიღაცები იყვნენ, აზომეს, დაზომეს, რაღაც კომპენსაციას მოქცევს. არ გვინდა ჩვენ ის კომპენსაცია. ჩემი მკვდარი მინდა, ჩემი ცოცხალი მინდა ამ სოფელში გავჩნდი 67 წელი აქ გავატარე და აი ვისიღაც გულიზე, მაგაზე გულიზე რომ რაღაცები გამოაქვს და თავის მილიონებს დაიტენა ჯიბეები და მე რაღაც კომპენსაცია გადამიგდონ და გამაჩვინა. არ მოხდება.